ახალი აღქმა ნიშნავს ღმერთის ახალ დამოკიდებულებას ადამიანებთან. გაცილებთ რომ ინტიმურ დამოკიდებულებას ადამიანებთან. უკვე ღმერთი ხდება მამა. ამიტომ თავარი ლოცვა ქრისტიანობაში არის მამაო ჩვენო. რას ნიშნავს ეს, რომ აქ მოხდა კაცობრიობაში ის, რაც აქამდე არ მომხდა რა საერთოდ. უნიკალური მოვლენა კაცობრიობაში. აქამდელი ადამიანები არ იყვნენ ისე ახალ ღმერთთან, როგორც ქრისტეს მერე არიან ადამიანები, იმიტომ რომ თვითონ მოვლენა მოხდა უნიკალური. ღმერთი, ვინც იყო მამასთან, მამის წიაღში ყოველთვის, ჩამოვიდა და გახდა ადამიანი. და ამიტომ ადამიანებთან ურთიერთობა, ღმერთის და ადამიანის ურთიერთობა, რაც ახალ ხარისხში გადავიდა. და ამას გრძნობენ ქრისტიანი ავტორები უკვე სახარებებში, ამ განცდით იწერება, განსაკუთრებით იოანე, რომელიც ამბობს, რომ მან მოგცა მხოლოდ უფლება კი არა, ავტორიტეტი, ძალაუფლება ფაქტიურად, ხო, მადლი, ძალაუფლება მოგცა, რომ გავხდეთ ღვთის შვილები. ავტომატურად არ არის ღვთის შვილები, რომ ხდებით, ქრისტე მოვიდა და ღვთის შვილები გავხდით, ეგრე არ არის. ჩვენ უნდა ვიმონაწილეოთ ქრისტეში, მან მოგცა ძალა, რომ გავხდეთ ღვთის შვილები. ანუ რაღაცა, რაც ჩვენს ცხოვრებას წამლავდა, რაღაცნაირად აბრკოლებდა ღმერთისკენ გზაზე, აი იმ ბედნიერებას, რაც ღმერთში ცხოვრება არის, ეს ტანჯავდა ადამიანს, რა ტანჯავდა, რომ მიდრეკილია ბოროტისკენ და ამას ვერ ასწორებს, ერთ-ერთი რომ შეაჩეროს. და ის რომ ამ მოსპოს მთლიანად აღმოფხვრას ეს ბოროტისკენ მიდრეკილება, არ შეუძლია, ამიტომ აგრძელვით კანონებში ცხოვრობს კაი ადამიანი და მაინც გული კი აქვს, ეთანა ღრმა კი არა, ეს გული გახლეჩილი აქვს შუაზე. პავლესნაირი ადამიანიც კი ამბობს, რომ აი არ ვიცი რა უქნა, მთელი კაცობრიობი სახით ლაპარაკობს პავლე, რომ ჩემი გულიო, ჩემს გონებას კი უნდაო, რომ კეთილი საქმე აკეთოსო, მაგრამ კიდე რაღაცა ჩემში მექაჩება ცოდვისკენ, რაც არ მინდა ვაკეთოო და ვაკეთებ იმას, რაც არ მინდაო და საწყალი მეო. ვინ გამომიხსნის აი ამ გახლეჩის გამო, ჩემ პიროვნული გახლეჩის გამო, ვინ გამომიხსნის? ერთადერთი ქრისტე. აი ქრისტე მოვიდა, რომ ამ გახლეჩისაგან ეხსნა კაცობრიობა და უთხრა, მე გპირდებით ამას, რომ თქვენ თუ მიმიღებთ აი ამ ნათლობით, ჩემი მადლის მოქმედებით თქვენში, ეს განხეთქილება გადაიძლება თქვენში და უკვე იმ საქმეებს, ღვთიურ საქმეებს გააკეთებთ სურვილით, თანამშრომლობით ღმერთთან და გაგიხარდებათ ეს თანამშრომლობა. ესაა, რომ გახდებით ღვთის ძეები, როგორც მე ვარ ბუნებრივი შვილი მამის, მარადიული შვილი, ვინც განკაცდა, თქვენც ასევე გახდებით ჩემი მეშვეობით მისი მიღებული შვილები. და ეს არის მთავარი სათქმელი სახარების, რომ ახალი ქნილება არის ადამიანი, სრულიად ახალი. გული შეცვლილია. შეიძლება ისევე ცხოვრობს, იგივე ბატონის ყმა არის, მაგრამ მონები იყვნენ მაშინ არა. დაუშვი, იგივე საჭმელ შანსა, იგივე პროფესიისაა, იქ თო მიწას თოფნის რაღაც, მაგრამ მისი გული ახალ ურთიერთობაშია თვითონ ღმერთთან. ამიტომ მას შეუძლია უკვე ღმერთთან ილაპარაკოს, ასე უშუალოდ მამა. როგორც ქრისტეონება, მე მივდივარ მამაჩემთან და თქვენ მამა თქვენთანაც. და ის ჩემი მეშობი თქვენი მამაც გახდა. ამიტომ თქვენ შეგიძლიათ თქვენ მამაო ჩვენოთი ილოცოთ. მანამდე ღმერთი მამათ არ აღიქმებოდა ასე. კი, სიმბოლურად აღიქმებოდა ებრაელების მიერ ღმერთი, რომ ისრაელის მამა, მაგრამ ასე რომ უშუალოდ მიმართო მამაო ჩვენო, ესეთი ლოცვა არ ქონდათ ებრაელებს. პირიქით, ღმერთის სახელი რაც გამოუთქმელი იყო, მიღმიერი, რაღაცა აი მიუხებელი, მარტო მდელ შეეძლო, მდელთავარ წელიწადში ერთხელ გამოეთქვა ეს სახელი, შევიდოდა წმინდათა წმინდაში, არავინ არ იცოდა როგორ გამოთქვავდა ის ამ სახელს. და უცებ ქრისტიანობის ეს გახდა ძალიან ინტიმური.